Prezidentis sa parlamentom divan e grec odebul mosmenebis canon proiecte Veneciis komisiis ganchadebas ehmaureba Gheorghe Mshkhriladzes miachnia rom parlamentis mier miqebulia mnishnelovani canoni da akhlas shetankhmeba unda moxtes imaze kveqanas principulat rasjirdeba. Misi tkmit saubari ar unda iqos vetos dazlevaze aramed sakitkhze mshjeloba unda gaimartos da iseti gadaqvetileba unda iqos miqebuli romlitats kveqnis usaptqvebasa da adamianis uplebebs shoris zghvari არ დაიკარგება. Შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტმა ეგრეთწოდებული მოსმენების კანონს ვეტო დაადო. Მას შემსჯელობა საშემოდგომო სესიაზე გაიმართება. Საუბარია ცვლილებებზე, რომლის მიხედვით ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებასთან დაკავშირებული ვადები ხანგრძლივდება, ხოლო დანაშაულთა წრე, რაზეც ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება იქნება დასაშვები, იზრდება. Ასევე ისრულება ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შესახებ ინფორმაციის შესაბამისი პირისთვის შეტყობინების წესი. Ეს არ ნიშნავს იმას პოლიტიკური ვეტო, რომ ესეთი სურვილი ქონდა და უბრალოდ ვეტო დავადეთ. Ეს ამაში გულისხმობდა ზუსტად ის, რაც ვენეციის კომისიამაც განსაზღვრა, რომ კანონის მიღების დროს არ იყო საკმარისი განხილვა, არ იყო საკმარისი ინკლუზიურობა, არ იყვნენ ჩართული შესაბამისი არასამთავრობო ორგანიზაციები და კანონის მიღება მოხდა ნაჩქარებ ვადებში. Და ვენეციის კომისიას რაც შეეხება, ვენეციის კომისიამ ამას პლუს დამატა სამართლებრივი მხარეც. Da, umata, tavisim o sazrebe, bimasta, dacă au șire, bitro, agnișul, canonis, mire, bizdros, hankli, duba, mihula, de bis, vada, aseve, pirone, baze, șetlobine, bis, vada, ana, adamian, romul, acel, va, sartit, verga, gosmas, usmen, întoară. Me იშვიათად მახსენდება ესეთი მკაპიო შეფასება ვენეციის კომისიის მხრიდან, განსაკუთრებით როდესაც ინკლუზიურობას და ჩართულობას ეხება. Ის რომ პროცესი არ იყო ინკლუზიური, შინაარსაც ბუნებრივია უკვე კითხვის ნიშანს უსვამს. Მე მგონი საკმარისი არგუმენტაცია პრეზიდენტის და ვენეციის კომისიის რომ ეს კანონი მიღებული არ იქნა. ჩართულოცნებისთვის არაფერს ნიშნავს პრეზიდენტის ვეტო, არც ოპოზიციის აზრი, არც საერთაშორისო საზოგადოების, არც ვენეციის კომისიის. Ისინი ემსახურებიან მხოლოდ ერთ ინტერესს. Ძალოფლების გამტკიცება. Ვენეციის კომისიის დასკვნა და ზოგადად ექსპერტების დასკვნა, რომელიც არიან ვენეციის კომისიაში, ამ კანონპროექტებზე მიუთითებს საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ, არის ყველაზე უფრო რეპრესიული სისტემის გამოხატულება საქართველოში პოლიტიკური მართლმსაჯულების და მათ შორის სამოქალაქო სექტორზე, ჟურნალისტებზე და პოლიტიკოსებზე დემოქმედების იარაღი გულისხმობს იმას, რომ ქართული ოცნების მიერ ევროპული ინსტიტუტების რეკომენდაციები, მათ შორის 12 პუნქტის შესასრულებლად, არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების მოტყუება. ახილოებიდან დაწყებული მოგვიანებით ვეტოს პერიოდში ახლა ვენეციის კომისია, როდესაც აგზავნის დასკვნა, სიმართლე გითხრათ, რაიმე რეალური, რაიმე საგნობრივი არგუმენტი ისეთი, რომლის გამოც ჩვენ გვექნებოდა შესაძლებლობა გვეთქვა, რომ დასაწუნია ეს საკანონმდებლო ინიციატივა წარმოდგენილი არ გახლავთ. ყველა სტანდარტი, რომელსაც შეიძლება ადგენდეს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო კონვენციის ნორმებს, ვინც განმარტავს, ამ შემთხვევაში არც ერთ მათგანთან რაიმე კოლიზია არ არსებობს, არ არსებობს წინააღმდეგობა.